რეკლამის შემდეგ მაესტროს ფაქტორი კვლავ განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ინტერაქტივს, რომელიც არის, უნდა მიდიოდნენ თუ არა ხელოვანები პოლიტიკაში და თქვენ შეგიძლია დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია, თუმცა ახლა ამ თემაზე არ ვისაუბრებთ, მაგრამ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრებს აუცილებლად დაუსვამთ კითხვას, თუ რას ფიქრობენ იმაზე, რომ ხელოვანები მიდიან პოლიტიკაში. თბილისის მერიისთვის უკან დაბრუნებული ბიუჯეტი დავით ნარმანიას მიერ წარდგენილი მთავარი საფინანსო დოკუმენტი დაიწუნეს საკრებულოს უმრავლესობის წევრებმაც, მათ შორის ძალიან ბევრი პრეტენზია გამოითქვეს სწორედ უმრავლესობის წევრებისგან და თედო კობახიძემ საუბრის დროს ახსენა, რომ იმედიაო იმპიჩმენტზე საუბარი არ მოგვიწევსო. თამარ ცინცაბაძე, გაერთიანებული დემოკრატები, ასევე დეკანაცვიშვილი, ქართული ოცნება და ჩაგვერთობა ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, ბატონი დავით ზურაბიშვილი, მასთან საუბრით დავიწყებ გადაცემის მეორე ნაწილს. საღამო მშვიდობის, ბატონ დავით, მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველ რიგში თქვენგან მაინტერესებს, თქვენ რა პრეტენზიები გაქვთ, დავით ნარმანიას მიერ წარმოდგენილ ბიუჯეტთან დაკავშირებით? რატომ დაუბრუნდა ის თბილისის მერიას კორექტირებისთვის? Ну, ჩვენ ჩვენი პრეტენზიები გვაქვს, ყველა ფრაქციას ჰქონდა თავისი შენიშვნები, ეს შენიშვნები რაზნაირად მოგროვდა და ერთიანობაში უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ დაებრუნებინა ბიუჯეტი მერიისთვის, რათა მათ უკეთ დამუშავებული წარმოადგინონ. ეხლა აქ პრინციპში არ არის ახალი, ასეთივე პროცედურა იყო შაშან, მაშინაც პირველი შემოტანილი ბიუჯეტი ასევე დაბრუნდა უკან, იმიტომ რომ ასევე მეორე შენიშვნები იყო, მათ შორის ჩვენი ფრაქციის მხრიდან, სხვა ფრაქციების მხრიდანაც. ეს არის სამუშაო პროცესი და ფიქრობ, რომ სწორი პროცესია ასეა, იმიტომ რომ ეხლა ბიუჯეტზე მუშაობა მერიამ გაწია, წარმოადგინა და ჩვენი საკრებულოს სერვის მოვალეობა ამ შემთხვევაში, რომ თუ რაღაცა იქ არ არის ისე, როგორც მიგვაჩნია, რომ ქალაქისთვის უკეთესია, ეს შენიშვნები წამოთქვათ. ეხლა აქ არ არის აბე სასკანდალო საგვერამეს ვერ ხედავს, აბსოლუტურად მუშა პროცესია და ფიქრობ ასეც უნდა იყოს. თუმცა ბატონ დავით, ბოლო დროს გახშირებულია განცხადებები ქართული ოცნების წევრების მხრიდან, გულისხმობს პარლამენტის დეპუტატებს, რომლებიც ამბობენ, რომ არ მოსწონთ თქვათ დავით ნარმანიას მუშაობა. იყო მათ შორის ხმაურიანი განცხადებების დაახლოებით ორი თვის წინ, მე მახსოვს ზვიად ყვაჭანტირაძის განცხადება ერთ-ერთ საკითხზე. მაინტერესებს, რატომ თქვენ ახსენეთ, რომ წინა წელსაც ვერ წარმოადგინა ქალაქის მერიამ ბიუჯეტი და ისევ უკან დაუბრუნეთ, გახდა დაბრუნება უკან საჭირო? რატომ ვერ მუშაობს ამ შემთხვევაში მერია? ვერ აღიქვამენ დედაქალაქის მუნიციპალიტეტში ადეკვატურად სიტუაციას, რა სჭირდება ქალაქს? ნუ ახლა მე ასე ვთქვი, რომ კაცრ შეფასებებს მოერიდებოდი, იმიტომ რომ გულით ხართ, ეს მუშა პროცესია არის რაღაცები, რაზეც ჩვენ შენიშვნები აქვს, სადაშორის ის რაზეც მაშინ იქ ბატონი ზუად ყვაჭანტირაძე შენიშვნას გამოთქონდა, მე ძინუბნის მაჟორიტარი დეპუტატი და მეც ჰქონდა იმასთან შენიშვნა, სადაშორის მოვარდა ის საკითხი, სწორედ მერიის საკრებულოსი და საზოგადოების ასე ვთქვათ ერთიანი რა ძალისხმევის შედეგად, უთიერ მოლაპარაკების შედეგად ის საკითხი მოვარდა და ისე გადაიჭრა, რომ ყველა მხარე დარჩა მაღობით. ასე რომ ეს პროცესია მიდის, ეს პროცესია კონკრეტულად მერიის საქმიანობით. ეხლა რაღაცით უკმაყოფილი ვარ, რაღაცით უკმაყოფილი ვარ, ასე რომ იმპიჩმენტის საკითხი დგეს და კატეგორიულად დგეს, ასე საკითხი არ დგას, არ განიხილება ეს საკითხი. საერთოდ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ის შენიშვნები, რაც ჩვენ მივეცეთ მერიას, იქნება კათვალისწინებული და ბუნებრივია, თუ იქნება ის შენიშვნები კათვალისწინებული, რაც საკრებულომ ყველა ფრაქციამ გააკეთა ბიუჯეტის მისამართით, ის ბიუჯეტი იქნება დამტკიცებული ამ შენიშვნების კათვალისწინების შემდეგ. ბატონ დავით, თქვენ კონკრეტულად რა შესწორებები ჰქონდათ, რა შენიშვნები ჰქონდათ? თქვა რამდენიმე შენიშვნა აქვს ჩვენ ფრაქციას ამ შემთხვევაში. ერთი შეიძლება ითქვას ისეთი მთავარი, ზოგად მეთოდოლოგიური, თუ შეიძლება ასე ითქვას, ზოგადი ტიპის შენიშვნა არის. ჩვენ ფიქრობთ, რომ კარგი იქნება, თუ მეტი უფლებამოსილებები და მეტი თანხები გადავა გამგეობებზე, ანუ მოხდება უფრო მეტი დეცენტრალიზაცია ბიუჯეტის, იმიტომ რომ ეს დაგვანახა პრაქტიკამ, რომ გამგეობებმა პრაქტიკულად სრულად აღდგენეს იმ თანხების ათვისება, ისინი ახლოს არიან თავის უბნის უბანში მდგომ პრობლემებთან და ბუნებრივია ყველა მაჟორიტარი ამას დაადასტურებს, რომ უფრო სწრაფად და მაჯის პულსზე ხელი უფრო უდევს და მაჯისტენას უფრო გძნობენ აი იმ კონკრეტული უბნის. ამიტომ ბევრი რაღაც, რაც აი უბნის საქმეს ეხება და რაღაც კონკრეტული ტერიტორიას ეხება, ალბათ ჯობია უფრო დეცენტრალიზებული იყოს და ეს გამოანთავისუფლებდა თვითონ მერიასაც უფრო სხვა საქმეებისკენ და უფრო ოპერატიულად მოხდებოდა, იმიტომ რომ საქმიანობა, იმიტომ რომ ერთ-ერთ
ერთ-ერთი პრობლემა, მე ის პრეტენზიები რაც არის, არის სწორედ ეს ოპერატიულობის მომენტი, რომ სწრაფად მოხდეს რეაგირება. Ну, გარდა ამისა, იქ იყო კიდე კონკრეტული შენიშვნები, მაგალითად ის, რომ შეიძლება მიგვაჩნია და სხვაც იზიარებს, კიდე ბევრი იზიარებს ამ შენიშვნას, რომ ეკოლოგიაზე არის მოკლებული თანხები, ფიქრობთ, რომ ეკოლოგია მნიშვნელოვანი საკითხია და ამას თანხები უნდა იყოს უფრო მეტი. ის არის რაღაც კარგი მომენტი, რომ დაპირება იყოს მილიონი ხე. ხო, ნუ გამწვანება კიდე ესეთი საკითხია, მაგრამ მნიშვნელოვანი შემადგენელი ეკოლოგიის, ერთად ფიქრობთ, რომ ეკოლოგიას მართლა განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს. ჩვენ გვაქვს კონცეფცია, რომელიც შეემუშავა იგივე სამსახურმა, მაგრამ გიორგობიანმა, რომელიც ახლა აღარ არის იქ სამსახურში, მაგრამ ის კონცეფცია, ფიქრობ, საინტერესო კონცეფციაა და რაღაცა დამიმართულებით უნდა ვიმოძრაო. ასე რომ ფიქრობ, აქ რაღაცნაირად გადასახედია ეს მომენტი. ხო, ნახოთ და როგორც იტყვიან მერიას ჩვენ გადავიცეთ ჩვენი შენიშვნები, მათ გადმოგვწი ისინი გაითვალისწინებენ, ეს ცნობილი გახდება მას შემდეგ, რაც შემოვა ეს ბიუჯეტი, გასწორებული ვარიანტი. ნუ კიდევ გვაქვს ჩვენ შენიშვნები ერთ-ერთი, რომ უფრო დეტალურად და უფრო კონცეპტუალურად, თუ შეიძლება ასე ითქვას, უფრო მიზნობრივად და ზუსტად და დეტალურად იყოს გაწერილი ის ხარჯები, რაც არის აი ამ სამსახურებში, მერიის სამსახურებში. ეს რაც ცოტა აკლდა შემოტანილი ბიუჯეტს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, რომ მიყავთ ჩვენი სტუდიაში, თუმცა სანამ დაგემშვიდობებით, მე მინდა გითხოთ ჩვენი ინტერაქტივის კითხვის შესახებ. მას შემდეგ რაც ეს პატა ბურჭულაძე მოყვა გააკეთა განცხადება, რომ ის აფუძნებს საქართველოს განვითარების ფონდს და ყველა ფიქრობს, რომ სწორედ ეს ფონდი 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში უკვე წარდგება პარტიის სახით. თქვენი დამოკიდებულება როგორია ზოგადად ტენდენციის მიმართ, რომ როდესაც ხელოვანები მიდიან პოლიტიკაში, უნდა მიდიოდნენ თუ არა? ახლა როგორ გითხრათ, იცით, პოლიტიკა არ არის ის საქმიანობა, რის გულისთვისაც საჭირო რაღაცა სპეციფიური განათლება, უმაღლესი განათლებაა საჭირო. თუმცა ეს საჭიროებს სპეციფიურ უნარებს, გარკვეულ უნარებს, რომელიც უნდა კონდეს ადამიანს, რაღაცა ისწავლება, რაღაცა თანდაყოლილია ამ პროფესიაში. და თუ ხელოვანს აქვს ეს თანდაყოლილი უნარი და შეუძლია ისწავლოს კიდე რაღაცეები, ახლა ყოფილა ასეთ შემთხვევაში, რეიგანი იყო მსახიობი და თქვა, ასე დიდი მწერალი, პირველი მწერალი მარიო ვარგასლიოსა, ასევე პრეზიდენტობის არაერთხი ქართული რეალობა როგორია? ქართული რეალობაში ჩვენთან ყოფილა შემთხვევა, რომ თქვა, უბრალოდ წარმატებული ყოფილა რაღაც პოლიტიკაში გადასვლა და უმეტეს შემთხვევაში წარუმატებელია ხოლმე. როგორც წესი ეს წარუმატებელია, იმიტომ რომ ნუ ნაკლებად ის ადამიანები, ვინც გდიან ხოლმე პოლიტიკაში, როგორც წესი ხელოვნების სფერო და საქართველოს ძირითადად ეს ტენდენცია არის ხოლმე ჩვენთან, ნუ ნაკლებად ხოლმე ლიმუნარებს, რაც პოლიტიკოს ჭირდება და ნაკლებადაა ეს პოლიტიკური ხედვა პროცესების. ახლა თორე თავისთავად როგორც გითხარით, ამაში არაფერი არ არის. მათ შორის ქართული ოცნების წევრებსაც გულისხმობ. მე კონკრეტ არ ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ არის წარმატებული შემთხვევები, როგორც გითხარით და თუმცა უმეტეს შემთხვევაში ახლა ჩვენ ნებისმიერი პროფესია რო ავიღოთ, თქვა ფილოლოგი იქნება, ეს თუ იქნება იურისტი იქნება, იქაც გარწმუნებ, უმეტეს შემთხვევაში იქნება წარუმატებელი და უფრო ცოტა შემთხვევა იქნება წარუმატებელი. ძალიან დიდი მადლობა საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დავით ზურაბიშვილი.